მოგესალმებით ძვირფასო თანამემამულეებო, დღეს თქვენთან ერთად განვიხილავთ ალეპოში და ზოგადად სირიაში შექმნილ ვითარებას. კერძოდ, ალეპოში პრაქტიკულად ომია დაწყებული, ქალაქში ბრძოლები მიმდინარეობს და ასეთივე პირი უჩანს რეალურად დანარჩენ სირიასაც, ჩრდილო აღმოსავლეთ ნაწილს გულისხმობ კონკრეტულად და ეს ეხება ქურთებს, სირიის ცენტრალურ ხელისუფლებას და თურქებს რეალურად, თურქეთს. საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენ ამაზე ქონდა გაკეთებული რამდენიმე კვირის წინ ანალიზი და მე ზუსტად თქვი პროგნოზიც კი რომ ასე მოხდება დაახლოებით ამ ვადებში, რადგანაც 31 დეკემბერს დასრულდა ის შეთანხმების ვადა, რომელიც მიცემული იყო ქურთებისთვის. ახლა ამაზე დეტალურად ვისაუბრებთ თქვენთან ერთად. პირველ რიგში გთხოვთ რომ აუცილებლად დაალაიქოთ ეს ანალიზი, თუ ახლა გააკეთებთ ამას კიდევ უკეთესი. აუცილებლად დაწერეთ თქვენი მოსაზრებები კომენტარებში, გააზიარეთ ვიდეო თუ გექნებათ ამის სურვილი და ასევე შეგიძლიათ რა თქმა უნდა გამოიწეროთ არხი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი მაყურებელი უყურებს ჩვენს ანალიზებს არხის გამოწერის გარეშე სამწუხაროდ. ძვირფასო თანამემამულეებო, თემა არის აქტუალური, მნიშვნელოვანი და საინტერესო, რადგანაც ამაზე უკვე ვისაუბრიათ და უკვე განვითარება მოყვა ამას პრაქტიკულად. შეგახსენებთ უბრალოდ, რომ 2025 წელს, როდესაც ბაშარ ალ-ასადის ხელისუფლება დაემხო სირიაში, მათ შორის პირდაპირ ეს მოხდა თურქეთის მხარდაჭერილი იდლიბის ზონიდან წამოსული აჰმედ ალ-შარაას და მისი ჰაიატ ტაჰრირ ალ-შამ პრაქტიკულად იმ დროს ტერორისტული ორგანიზაციის მეშვეობით, თუმცა ძალიან მალე აჰმედ ალ-შარაამ შეძლო და შეცვალა საკუთარი იმიჯი, პირდაპირ რომ ვთქვათ და ტერორისტული ორგანიზაციის ხელმძღვანელისგან გადაინაცვლა, ასე ვთქვათ, პრეზიდენტის სავარძელში ძალიან წარმატებულად. თუმცა რჩება რა თქმა უნდა თურქეთის გავლენის პროქსით. ეს საკმაოდ პირდაპირი ტერმინი არის და პრინციპში ამას ეჭქვეშ არავინ არ აყენებს, რომ დღეს გავლენა სწორედ თურქეთს გააჩნია სირიაზე. თურქეთმა დააორგანიზა საერთოდ ეს ბაშარ ალ-ასადის ხელისუფლების ცვლილება. ასადი იყო პროირანული ხელისუფალი რეალურად, რადგანაც ალავიტური რელიგიური ჯგუფის წარმომადგენელი იყო, რომლებიც შიიტები არიან. ეხლა კი ხელისუფლებაში არიან მოსული კლასიკური სუნიტები, ვინც ასე ვთქვათ, სწორედ თურქეთის გავლენის ქვეშ არიან და თურქეთს ხედავენ როგორც მთავარ მოკავშირედ მათ შორის. ამ ასადის ხელისუფლების დამხობის შემდეგ 2025 წლის 10 მარტს შეთანხმება მოხდა სირიის ცენტრალურ ხელისუფლებას შორის და სირიის უკვე ახალი, ანუ აჰმედ ალ-შარაასი და ეგრეთ წოდებული სირიული დემოკრატიული ძალებს შორის. ეს სირიის დემოკრატიული ძალები არიან ქურთული ძალები, რომლებსაც მხარს უჭერდა შეერთებული შტატები ტერორისტული ორგანიზაცია ისლამურ სახელმწიფოსთან ბრძოლის მიმართულებით, როდესაც ძალიან დასუსტებული იყო ესე იგი ბაშარ ალ-ასადის ხელისუფლება და ვერ ახერხებდა ბრძოლას ტერორისტულ ორგანიზაცია ისლამურ სახელმწიფოსთან. ზოგ შემთხვევაში კიდე არ სურდა ბრძოლა. ქურთები აღმოჩნდნენ საკმაოდ წარმატებული ამ მიმართულებით, მაგრამ ნიჭიერად გამოიყენეს ეს პერიოდი ამერიკული დახმარება, შეიარაღება და ასე შემდეგ საკუთარი შეიარაღებული ძალების ჩამოყალიბებისთვის და სირიის დემოკრატიული ძალები არის სწორედ ასეთი ქურთული შეიარაღებული ძალები. შეთანხმება, რომელიც 10 მარტს დაიდო 2025 წლის, ითვალისწინებდა, რომ მოხდებოდა სრული ინტეგრაცია ქურთული ავტონომიური ადმინისტრაციის და მათ შორის ამ შეიარაღებული ძალების, ანუ სირიის დემოკრატიული ძალების სირიის ახალ ჯარში 2025 წლის ბოლომდე, ანუ 31 დეკემბრამდე. თუმცა რეალურად ეს არ მოხდა. და ამის მიზეზი უკავშირდება იმას, რომ ვერ თანხმდებიან ინტეგრაციის მოდელზე. კერძოდ, სირიის დემოკრატიული ძალები აცხადებენ, ანუ ქურთები, რომ მზად არიან ინტეგრაციისთვის როგორც ერთეული, ანუ ერთი სტრუქტურა ინტეგრირდნენ, მათ შორის ბრიგადები შეინარჩუნონ, ანუ სამხედრო წყობა და ამავდროულად შეინარჩუნონ მეთაურობა, ანუ სამხედრო ის მეთაურები, ვინც ბრძანებებს გასცემს.
სირიის ახალი ხელისუფლებისთვის და უფრო მეტად თურქეთისთვის ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. კერძოდ თურქეთი პირდაპირ აცხადებს, რომ ეს SDF-ი, ანუ ეს სირიის დემოკრატიული ძალები არიან სინამდვილეში ქურთისტანის სამუშაო პარტიის გაგრძელება, YPG ეგრეთ წოდებული და PKK, ანუ ტერორისტული ორგანიზაციები, რომლებიც თურქეთის ტერიტორიაზე ფუნქციონირებენ, მათ თურქეთი ასე ახასიათებს. და ეს არის მათი გაგრძელება. სწორედ ამიტომ არავითარ შემთხვევაში, როგორც ერთეული არ უნდა შენარჩუნდეს და აუცილებლად უნდა მთლიანად იყოს განადგურებული, მაგ შემთხვევაში, ანუ დაშლილი, მაგ შემთხვევაში მზად არიან, რომ შეეგუონ ამ რეალობას. ოღონდ რა რეალობას, როცა პიროვნების დონეზე მოხდება ინტეგრაცია, ანუ ქურთებს არანაირი სტრუქტურა არ ექნებათ ცალკე სირიის ჯარში. რეალურად ავტონომიის მინიმალურ ზღვარზეც კი უარსეუბნება მათ თურქეთი. თურქეთს უკვე აქვს ეს გამოცდილება ქურთული ავტონომიის, კერძოდ ერაყში, სადაც ესე იგი ცნობილი სადამ ჰუსეინის რეჟიმის დამხობის შემდეგ ჩამოყალიბდა ქურთული ავტონომია, რომელსაც ჰქვია ერაყის ქურთისტანი. და რა თქმა უნდა თურქეთისთვის პრიორიტეტული რჩება, რომ ეს არ დაუშვას კერძოდ უკვე სირიის ტერიტორიაზე. სწორედ ამ მიზნით თურქეთი აქტიურად ახალისებს სირიის ახალ ხელისუფლებასაც, რომ არ წავიდეს ასეთ ასეთი გზით, ესე იგი, რომ ინტეგრაცია მოხდეს სრულად, ერთეულის სახით ამ ქურთული ძალების და ამის ნაცვლად ინტეგრაცია რომ მოხდეს ინდივიდუალური, ანუ თითოეული ადამიანის სახით. თურქეთის მაღალჩინოსნები საკმაოდ აქტიურად საუბრობენ, რომ თუ ასე არ მოხდება, მაშინ იმოქმედებენ და ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. 2026 წლის, ანუ უკვე ახალი წლის 4 იანვარს ქურთული ჯარების და ძალების მეთაური მაზლუმ აბდი იყო დამასკოში, სადაც მოლაპარაკებები გამართა ხელისუფლებასთან და პრინციპში სახელმწიფო მედიამ განაცხადა, რომ არანაირი ასე ვთქვათ, შედეგი ამ მოლაპარაკებებს არ ჰქონდა. როგორც კი მაზლუმ აბდი ბრუნდება ამ ტერიტორიაზე, ძირითადად მოძრაობს ხოლმე ერთ ქალაქში არ არის კონკრეტულად, ალ-ჰასაკაშიც, ქამიშლიშიც შეიძლება იყოს, რაქაშიც გააჩნია, ანუ ერთ ქალაქში არ ბრუნდება და პრინციპში მაგის შემდეგ იწყება პირველი უკვე სერიოზული შეფასებები და გარკვეული შეტაკებები. შეფასებებს რაც შეეხება თურქეთმა გააკეთა კიდევ ერთხელ განცხადება, რომ აუცილებლად უნდა იყოს დაშლილი ეს ერთეული. და ეს განცხადება გააკეთა როგორც თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჰაკან ფიდანმა, ასევე ეს განცხადება გააკეთა იანვრის დასაწყისში თურქეთის თავდაცვის მინისტრმა იაშარ გიულერმა, რომ სხვა გამოსავალი არ არსებობს. ამ მოლაპარაკებების მეორე დღეს 5 იანვარს სირიის ხელისუფლება ბრალსდებს ქურთულ ძალებს, რომ ესე იგი ალეპოს პროვინციის აღმოსავლეთ ნაწილში დეირ ხაფერის მიმართულებით გამოიყენეს, ესე იგი, უპილოტო საფრენი აპარატი და დრონის მეშვეობით დაარტყეს ცენტრალური ხელისუფლების ძალებს, რომლის შედეგადაც ერთი დაღუპული ყავდათ და აცხადებენ, რომ საარტილერიო ცეცხლი გავხსენითო საფასუხოდ. ქურთულმა ძალებმა, რა თქმა უნდა, ეს უარყეს და პირდაპირ თქვეს, რომ მზად არ არიან ნებისმიერ შემთხვევაში რაიმე მსგავსი ინფორმაცია დაადასტურონ, იმიტომ რომ ასეთი, ასე იგი, ქმედება არ ყოფილა და ეს არის პროვოკაცია საბაბის შექმნის მიზნით. რაც საკმაოდ დიდი ალბათობის არის რეალურად რომ ვთქვათ. რადგან ჩვენ წინა ანალიზში თქვენთან ერთად რამდენიმე კვირის წინ ვისაუბრეთ იმაზე, დაახლოებით 2 კვირის წინ, რომ თურქეთი უკვე კვირეების განმავლობაში ჯარებს აქტიურად აგზავნის და მობილიზირებს ამ რეგიონში, ანუ მზადყოფნაში არიან საბრძოლო მოქმედებებისთვის რეალურად და საბაბი ჭირდებათ. გარდა ამისა, პირიქით, ქურთულმა ძალებმა ბრალი დასდეს ცენტრალური ხელისუფლების კონტროლის ქვეშ მყოფი
ორი დაჯგუფების მიმართულებით, როგორიც არის დეირ ხაფეზის მიმართულებით მოქმედი ალ-ამშატ და ალ-ხამზატ ტერორისტული აღარ არიან, მაგრამ იყვნენ წარსულში. ასე ვთქვათ, დაჯგუფებები, რომლებიც ცენტრალურ ხელისუფლებას ემორჩილებიან და რომ პირიქით თვითონ გახსნეს აი ამ ჯგუფებმა ცეცხლი რეალურად სირიის აი ამ ქურთული ძალების წინააღმდეგ. უკვე 6 იანვარს ამ საბაბით და ეს არის ალეპოს, როგორც გითხარით, აღმოსავლეთ რეგიონი რეალურად და არა თავად ქალაქი ალეპო და ჩვენ თქვენთან ერთად ამას რუკაზეც დავაკვირდებით, მაგრამ მანამდე უნდა ვთქვა, რომ სწორედ ალეპოს აღმოსავლეთ ნაწილში დაწყებული ამ მოვლენების შემდეგ ქალაქში იწყება ბრძოლები, ქალაქის ერთ ნაწილს, მნიშვნელოვან ნაწილს, რამდენიმე უბანს აკონტროლებენ ქურთული ძალები. კერძოდ 6 იანვარს, ანუ გუშინ დილით, სამთავრობო ძალებმა დაიწყეს თავდასხმა ქურთული ძალების მიმართულებით შეიხ მაქსუდის, აშრაფიას და ბანი ზაიდის უბნებზე ალეპოსი. დაარტყეს დრონით, რომლის შედეგადაც არის დაღუპულები, ასევე იყენებენ артиლერიას ქალაქშივე, წარმოიდგინეთ შიგნით ქალაქში და მათ შორის რაკეტებს, ჭურვებს იყენებენ ქალაქში. სნაიპერები ასევე მოქმედებენ ქალაქში და პრინციპში მათი ქურთული ძალები აცხადებენ, რომ ამ მომენტისთვის, ანუ გუშინდელი მომენტისთვის იყო 3 დაღუპული და 26 დაშავებული, მათ შორის გრადს და კატუშას იყენებენო სირიის ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები. რატომ იყენებენ გრადს და კატუშას? იმიტომ რომ დარჩათ ეს იარაღი ბაშარ ალ-ასადის ხელისუფლებისგან და სავარაუდოდ მაგიტომაც შეუძლიათ მათი გამოყენება. გარდა ამისა, ძვირფასო თანამემამულეებო, უნდა ვთქვათ, რომ ხელისუფლება პირიქით აცხადებს, რომ ქურთები ხსნიან აი ამ ცეცხლს და მოკლედ ორმხრივი ასეთი ბრალდებები ისმის, მაგრამ ძალიან პირდაპირ და გულწრფელად გეტყვით, რომ ცხადია ინტერესი ბრძოლის დაწყების არის არა ქურთების მხარეს, არამედ ცენტრალური ხელისუფლების და თურქულ მხარეს. მობილიზაცია ქონდა სწორედ თურქეთს და აქვს ჯერ კიდევ შესაბამისად საუბარი იმაზე, რომ ქურთებმა თავად დაიწყეს პროვოკაცია და საბაბი მისცეს უბრალოდ, რა თქმა უნდა, ძალიან არასერიოზულად გამოიყურება, მაგრამ ასეთია ზოგადად საინფორმაციო ომის სტრატეგია. ამ მომენტისთვის ინფორმაცია ზოგადად გაგვაჩნია, რომ პრინციპში საკმაოდ ბევრია დაღუპული, დაახლოებით 43 არის დაშავებული და დაახლოებით 10 დაღუპული ამ მომენტისთვის. რეალურად, იმიტომ რომ ბრძოლები გააგრძელდა დღესაც. დღეს დილით განსაკუთრებით უკვე საერთაშორისო მედია საუბრობს იმაზე, რომ საჭიროა გარკვეულწილად ბლოკადის მოხსნა, იმიტომ რომ ალეპოში, რომელსაც რუკაზე ახლა განახებთ, ცენტრალურმა ხელისუფლებამ დაიწყო ბლოკადა ქურთული რაიონის, მათ შორის გაუქმებულია ზოგადად სწავლება სკოლებში, უნივერსიტეტებში, სახელმწიფო უწყებების მუშაობაც შეჩერებული არის და ამავდროულად საგანგებო რეჟიმში მუშაობენ საავადმყოფოები. გაუქმებულია ასევე ფრენები ალეპოს საერთაშორისო აეროპორტიდან და ბლოკადა არის შემოღებული ქურთულ უბანზე. გარდა ამისა, ჩვენ ხედავთ, რომ ნელ-ნელა საერთაშორისო პრესა უფრო აქტიურად იწყებს ამაზე საუბარს, Associated Press-ი, Reuters-ი საკმაოდ აქტიურად იწყებენ ამ საკითხის გაშუქებას და ქურთულ რაიონებში ზოგადად მიტინგს ხედავთ, პროტესტს, რომელიც უკავშირდება ქამიშლიში განსაკუთრებით უკავშირდება გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუცია 2254-ის შესრულებას, რომელიც გულისხმობს 10 მარტის, ასე იგი, შეთანხმების შესრულებას, რომელსაც უბრალოდ მხარეები სხვადასხვანაირად აძლევენ ინტერპრეტაციას. თორე რეალურად ორივე მხარე 10 მარტის შეთანხმების შესრულებას ითხოვს. და უნდა ვთქვათ, რომ ქურთები უბრალოდ განიხილავენ იმ მდგომარეობას, რომ უკან დახევის საშუალება არ გააჩნიათ, ასე აცხადებენ და ამიტომ აგრძელებენ მათ ქმედებებს და საკუთარი პოზიციების თავდაცვას. თურქეთი ძალიან აქტიურად აპირებს ჩარევას, როგორც ჩანს. და ჰუმანიტარულ შედეგებს თუ გადავხედავთ, უკვე არის ბლოკადა, არის გარკვეული დანგრეული შენობები, დაღუპულები როგორც სამხედრო, ასევე სამოქალაქო პირებს შორის. ახლა თქვენთან ერთად ჩვენ რუკაზე გადავხედავთ ამ ვითარებას.
აქ თქვენ ხედავთ ძვირფასო მოქალაქეებო, ესე იგი სირიის ტერიტორიას. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ მწვანეთ არის აქ მონიშნული ის ტერიტორია, რომელიც იმყოფება ცენტრალური ხელისუფლების კონტროლის ქვეშ, აჰმედ ალ-შარასი, რომელიც აი აქ დამასკოში ზის, აგერ დედაქალაქი დამასკო და რომელიც იმყოფება, როგორც გითხარით, თურქეთის გავლენის ქვეშ, ეს არ არის სიახლე, ეს არის ფაქტი უბრალოდ. აქ ასევე არის რამდენიმე ტერიტორია სხვა ფერად აღნიშნული, ესე იგი პირველი არის ეს ჰოლანდიის მაღლობლები, ასეთი მკვეთრი ლურჯი ტერიტორია არის ის, რაც ისრაელი მიიჩნევს, რომ მისი საკუთრებაა და საერთოდ არ აპირებს არავისთვის დათმობას და ეს დანარჩენი ტერიტორია ან ლურჯი ზოლის მერე არის ის ტერიტორიები, რაც ისრაელმა აიღო კონტროლის ქვეშ იმის შემდეგ, რაც ბაშარ ასადის ხელისუფლების დამხობა მოხდა. ეს არის ბუფერული ზონის სირიული ნაწილი, რადგანაც დარწმუნებული არ იყვნენ, რომ ვინმე საერთოდ აი ამ ბუფერულ ზონაში დარჩებოდა და საკმაოდ ხედავთ, აი აქ საზღვარზე ძალიან საინტერესოდ არიან წასული წინ ზოგადად. იმიტომ რომ აქედან დამასკომდე არის 30 კილომეტრი საერთოდ და ნებისმიერი артиლერია ძალიან მარტივად შეიძლება დაფარო დამასკო. მეორე ნაწილი ტერიტორიის არის დრუზების ტერიტორია, ალ-სუვეიდას ნაწილი, ხედავთ ქალაქი ალ-სუვეიდა, სადაც უმცირესობა დრუზები ცხოვრობენ და ეს აქ იყო კონფლიქტი ასევე ცალკე თემა, მაგრამ დღეს ამას არ გამიხილავთ. და მესამე მნიშვნელოვანი ნაწილი არის ყვითლად აღნიშნული ტერიტორიები, ეს კი არის ქურთების კონტროლის ქვეშ მყოფი ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილი სირიის. მაგრამ ამ ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილს ემატება ასევე ალეპოს ერთი კონკრეტული უბანი და თქვენ ხედავთ ქალაქი ალეპო, მნიშვნელოვანი ნაწილი, ჩრდილოეთ ნაწილი ქალაქის შეიხ მასუდი და აშრაფიე, ესე იგი, აი ეს ნაწილი იმყოფება ქურთების კონტროლის ქვეშ. გარდა ამისა, ქურთების კონტროლის ქვეშ იმყოფება მთელი ეს ტერიტორია, სადაც თქვენ ხედავთ ალ-ქამიშლი ქალაქს, თქვენ ხედავთ ასევე ალ-ჰასაკა ქალაქს, ორ მცირე ქალაქს ტელ-ტამრ და აინ-ისას. ეს ტერიტორია, რასაც თქვენ აი აქ უყურებთ, ეს არის ასევე აი ამ ქურთული კონტროლის ქვეშ მყოფი ყოფილი ტერიტორია, რომელიც ახლა არის თურქეთის კონტროლის ქვეშ, კონკრეტულად. ანუ თურქეთი არის შემოსული აქ, 25 კილომეტრი არის სიღრმე და დაახლოებით, ეხლა ვიგეთქვით ზუსტად, 140 კილომეტრი, ესე იგი სიგანე არის ამ ტერიტორიის. ეს არის ბუფერული ზონა. ახლა ბუფერული ზონა რატო შექმნა თურქეთმა? იმიტომ რომ ქურთები ცხოვრობენ რეალურად არა მხოლოდ აი ამ ტერიტორიაზე, რასაც ჩვენ ვუყურებთ, არამედ თურქეთის სამხრეთ აღმოსავლეთ ნაწილში, აგერა აქ ამ რეგიონში, ერაყის ჩრდილოეთ ნაწილში, მათ შორის ქალაქებს ხედავთ მოსული, დუჰოკი, აი აქ ნახეთ ქალაქი, ერბილი, სადაც ცხოვრობენ ქურთები და ასევე ირანის ნაწილი, რომელიც აი ურმია ტბის მიმდებარე ტერიტორიას უკავშირდება. შესაბამისად, თურქეთისთვის გარკვეულწილად აი ამ ბუფერული ტერიტორიის შექმნა აქ, სადაც არაბებს ასახლებს, ანუ თავად სირიიდან გადასახლებულ ადამიანებს თურქეთში ასახლებს მერე აქ, ქმნის ასეთ ბუფერულ ზონას თურქეთსა და ქურთებს შორის, ანუ თურქეთის ქურთებს და სირიის ქურთებს შორის ასახლებს არაბებს იმისთვის, რომ განაცალკევოს ერთმანეთისგან. პრინციპში მანამდე უნდა აღნიშნოს, რომ ქურთები ასევე აქტიურად და სერიოზულად ცხოვრობენ აფრინის რაიონში და მანბიჯის რაიონში, თუმცა ეხლა უკვე თურქეთმა აქ აიღო და აფრინიდან საკმაოდ ბევრი დევნილი არის ქცეული, ქურთები წავიდნენ ამ რეგიონიდან. ახლა ქურთები ძირითადად მდინარე ეფრატის მარცხენა სანაპიროს აკონტროლებენ, ხედავთ აი ამ ნაწილში, განსაკუთრებით ყობანის ტერიტორიის ნაწილს, რაც უკავშირდება, თუმცა შემდეგ უკვე როგორც ხედავთ, აი აქ დეირ ჰაფირის მიმართულებით, სადაც ბრძოლები დაიწყო, ეხლავე განახებთ, მარჯვენა სანაპიროს ნაწილსაც აკონტროლებენ, ათ-ჰავრა ქალაქამდე, შემდეგ ძირითადი ქალაქები, მათ შორის დიდი ქალაქი ალ-რაკა არის მარცხენა სანაპიროზე. უკვე უფრო სამხრეთით აქ ხედავთ, რომ დერ-ელ-ზორის ტერიტორია არის მარჯვენა სანაპიროზე, მარცხენა სანაპიროზე აქ პატარ-პატარა სოფლები არის. შესაბამისად, ძვირფასო მოქალაქეებო, ჩვენ უკვე გადავალთ ახლა ამ მომენტისთვის არსებულ ბრძოლებზე, რაც თქვენთან ერთად გავმიხილეთ და ვნახავთ კონკრეტულ ბრძოლებს სწორედ ქალაქ ალეპოში. ქალაქ ალეპოში ხედავთ, რომ საერთაშორისო აეროპორტი არის დაკეტილი.
აქვე ხედავთ, რომ ბრძოლები მიმდინარეობს სწორედ ამ უბანში, სადაც ლურჯად არის აღნიშნული დარტყმები ცენტრალური ხელისუფლების და ყვითლად სირიის ხელისუფლების დარტყმები, ხედავთ აი ამ უბანზე, საიდანაც მიდის ძირითადი დარტყმები ცენტრალური ხელისუფლების, ხედავთ აი აქ ამ ნაწილში, არიან დაღუპულები, დაშავებულები, არის ესე იგი შენობების ნანგრევები აქ და საკმაოდ ბლოკადა არის გარკვეულწილად დაწყებული აი ამ ქურთული რაიონის ალეპოსი. გარდა ამისა, პირველი ბრძოლები, როგორც გითხარით, სინამდვილეში დაიწყო აი ამ მიმართულებით, ქალაქ დეირ ჰაფირის მიმართულებით აქ. და თქვენთან ერთად ჩვენ ვხედავთ, რომ ლოგიკური არის აი აქ ბრძოლები, რადგანაც სირიის ხელისუფლებას სურს არა მხოლოდ ალეპოს კონტროლის ქვეშ აღება, არამედ მათ შორის აი ამ ნაწილში, რაც შეიძლება მეტი კონტროლის აღება და ატ-ტაჰავრას მიმართულებით კონცენტრაცია. რატო? იმიტომ რომ მამბიჯიდან რეალურად სირიის ცენტრალურ ხელისუფლებას უჭირს გადასვლა მარცხენა სანაპიროზე, აქ არის ორი ხიდი და ამ ორი ხიდის აფეთქება არის რეალურად შესაძლებელი. რა თქმა უნდა, თურქეთი პირდაპირ ჩაერთვება თუ არა, ჩვენ არ ვიცით. ანუ თურქეთი არის აი ამ ტერიტორიაზე, თურქეთი არის თავად თურქეთში, აქეთ ამ მხრიდანაც არის თურქეთი. პირდაპირ ჩაერევა თუ არა, არ ვიცით, გამორიცხული არ არის, მაგრამ თუ არ ჩაერევა პირდაპირ ცენტრალურ ხელისუფლებას სჭირდება აი ამ ალეპოს კონტროლის აღება, აქეთ ამ მიმართულებით, ესე იგი, დაახლოება ალ-ტაჰავრას ქალაქისკენ და სამხრეთი მიმართულებით აქედანაც უშუალოდ, ესე იგი, წინსვლა ამ ატ-ტაჰავრას მიმართულებით. რატომ? იმიტომ რომ აქ არის ჰიდროელექტროსადგური და არა ხიდი. ანუ ამის აფეთქება შეუძლებელია პრაქტიკულად და შესაბამისად, თუ ატ-ტაჰვრა ქალაქს აიღებენ, მაშინ გადასვლა მარტივად შემდეგ ნაპირზე იქნება ძალიან მარტივი შედარებით, ვიდრე სხვა ნაწილებში, სადაც ხიდებია და მათ შორის გადაინაცვლებენ სწორედ უკვე ალ-რაქას მიმართულებით და ალ-რაქას კონტროლის ქვეშ. ეს გეგმა არის თავარი გეგმა, თუ თურქეთი პირდაპირ არ ერთვება ამ საომარ მდგომარეობაში. სწორედ ამიტომ ჩვენ უახლოეს პერიოდში უნდა ველოდოთ ბრძოლების გაგრძელებას ალეპოში და სავარაუდოდ ალეპოში აი ამ რაიონს აიღებენ კონტროლის ქვეშ, მაგრამ ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ ქურთები დანებებას არ აპირებენ, მაგრამ ამ მიმართულებით საინტერესოა რა ძალები აქვს კონცენტრირებული ქურთებს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ არ გაუჭირდებათ მით უმეტეს აი ამ გვერდითა რაიონებიდან არტილერიის გამოყენების მეშვეობითაც არ გაუჭირდებათ და ჩემი აზრით უცებ მოახდენენ სირიის ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები აი ამ ნაწილზე მასკანას ჩათვლით და ალ-ტავრას ჩათვლით კონტროლის დამყარებას და ამას ვფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში იქნება. ამის შემდეგ უკვე ალეპოს და ამ რაიონის კონტროლის ქვეშ აღების შემდეგ შესაძლებელია სწორედ აქედან უკვე გადავიდნენ და თურქეთის საარტილერიო და საჰაერო დახმარება ჰქონდეთ. არა მგონია, რომ თურქეთი პირდაპირ მალევე ჩაერთოს საბრძოლო მოქმედებებში, მაგრამ რეალურად ეს არის შესაძლებელი და მე მივცემდი ამას ალბათობას 50-50%-ზე. ამ მომენტისთვის ჯერ ეს დამოკიდებულია რამდენად გაუჭირდება სირიის ცენტრალურ ხელისუფლებას. თუ გაუჭირდება, მაშინ ალბათ თურქეთი ჩაერთვება და მაშინ თურქეთისთვის პრობლემა არ იქნება, იმიტომ რომ პირდაპირ იგივე ალ-რაქას ან ალ-ჰასაკას მიმართულებით უკვე იმ ტერიტორიიდან, რომელსაც აკონტროლებს, აქ არის 50 კილომეტრი პრაქტიკულად და რაც არის ძალიან ცოტა და მეორე მიმართულებით ალ-რაქას მიმართულებით ასევე არის 55 კილომეტრი აი ამ ტერიტორიიდან, ასევე ძალიან ცოტა. შესაბამისად, თურქეთს არ გაუჭირდებოდა, მით უმეტეს თურქეთის ჯარი ამისთვის მზად არის. აქ არის შეერთებული შტატების პოზიცია საინტერესო, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ ქურთები არ არიან ცალკე სახელმწიფო, შეერთებული შტატები მათ ეხმარებოდა ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ, ტერორისტული ორგანიზაციის წინააღმდეგ ბრძოლაში და შეიარაღებასაც აწვდიდა და ეხლა უკვე სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტის გაცხადება გაგვაჩნია, რომ შეაჩერეთო დაპირისპირება. რამდენად შეაჩერებენ, ამას ვნახავთ, თუმცა რა თქმა უნდა, დამოკიდებულია საკითხი შეერთებულ შტატებზე და ისრაელზე, თუ გაუწევენ ამერიკელები და ებრაელები მხარდაჭერას ქურთებს, მაგ შემთხვევაში შანსი აქვთ, რომ გადარჩნენ აი ამ თავდასხმის შედეგად.